ერთ-ერთი ორი გისმენთა დახმარება გესაჭიროებათ. უკაცრავად ავტობუსში ქალი წაიქცა და პეკინისა და ესა პავლოვის მოსახლეობიდან ვართ 59 ავტობუსში. რომელი რაიონი არის? საბურთალოს რაიონში ვარ. პავლოვისა და პეკინის მოსახლეობიში. დიახ, თქვენი სახელი და გვარი? მარიამ მურუშაძე, მაგრამ ხალბატონის სახელი და გვარი არ ვიცი. ახლა გაჩერებაზე ჩამოვა და გავჩები მე. კარგი. კარგი, მარიამ, გონებაზე არის პაციენტი? კი, უკაცრავად, თქვენ შეძლებთ ჩამოხვიდეთ. ეხლა სატრაფო მოვადა. რა აწუხებს, შეგიძლია მითხრა მარიამ? ისიც ჩავიდა არტა და დიახ, სისხლდენა ხომ არ აქვს? სისხლდენა ვერ ვხედავ. კარგი, რამდენი წლის იქნება დაახლოებით ასე? ხალბატონო, რამდენი წლის დაახლოებით? 63 წლის არის. 63. კარგი, მარიამ, მიღებულია შენი ინფორმაცია და სასწრაფოს დაელოდე. აჰა, კარგი. მადლობა ძალიან დიდი.